რომელი პოლიტიკური პარტიები ფუნქციონირებს ფოთში და სად არის განთავსებული მათი ოფისი? დღეს ამ კითხვით ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოქალაქეებს მიმართა. წარმოდგენა მაქვს ეხლა ნაციონალები და ამ ეტაპზე რამდენია, არ იცით? ანუ 1 4 5 5 6 შეიძლება. და ოფისები თუ სად აქვს, თუ იცით? არ ვიცი, აზრი არ ვარ. კარგი. და არც მაინტერესებს, რო გითხრათ. რატომ? არ მაინტერესებს. თუ იცით ფოთში რომელი პოლიტიკური პარტიები ფუნქციონირებს და სად არის მათი ოფისები? სამწუხაროდ ვიცი, მაგრამ არც ერთი პარტია არაფრის მაქნესი რომ არ არის, ეგ არის უბედურება სამწუხაროდ. ოცნების ოფისი. ხო, ამჟამად ასე ვთქვათ, მართველი გუნდის ოფისი აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარეობს, ვიცით. ყოფილი მართველი გუნდის ოფისი ნაცმოძრაობა აღმაშენებელზე მდებარეობს, ვიცით. ძალიან ბევრია. მაინც რო გითხრათ რამდენი? აი რამდენი ახლა რა ვიცი ახლა ყველგან. თქვენ ვინ იცით? აი ერთი ვიცი ოცნება. მეორე ვიცი კიდევ სხვადასხვა პარტია სახელები დაგენ სხვადასხვა შეცდილი აქვს სახელები. თვითონ უჭერ მხარს ნაციონალურ მოძრაობას. ფოთში რომელი პოლიტიკური პარტიები ფუნქციონირებს და სად არის მათი ოფისები განთავსებული? არც დაინტერესებულ ხართ? რატომ? არ მაინტერესებს. მალე საქართველოში ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები. აი ერთია ყველა ხალხისთვის. ანუ რა ყველა ერთია ხალხისთვის. ერთია ხალხისთვის რას ნიშნავს? არ აკეთებს არავინ არაფერს, როცა ხალხს სჭირდება მათ გვერდში დგომა. ყველა მისი პირადი მიზნებისთვის მოქმედებს და რავი, არა მისაღები ჩემთვის არ მაინტერესებს. დავბერდი და ტყუილის მეტი არც ერთს არ გავუკეთებია და ახლა არ მაინტერესებს. დასუსტებით ვერ გეტყვით, ალბათ ნაციონალები, ერთ-ერთი ნაციონალია და დანარჩენი ხო სხვები არ ვიცი, ვერ გეტყვით. ქართული ოცნება და ნაციონალი ეს ძირითადად ეს ორი პარტია და სხვებიც არის, მაგრამ ახლა დასუსტებით არ ვიცი ნამდვილად რომელი პარტიებია. უფრო ესენი ლიდერობენ ძირითადად. სად არის ოფისები, იცით რომელი პარტიებია ფოთში? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. არც დაინტერესებულ ხართ? არა. რატომ? არ ვიცი, არ მინდა და იმიტომ. უკმაყოფილო ვარ ყველაფერს. რესპუბლიკური პარტია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მდებარეობს აღმაშენებლის ქუჩაზე, ორივე პარტია. სხვა არ მახსენდება. ბევრი პარტიებია ფოთში. რომელი გახსენდებათ? აი ყველა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის, ოცნების პარტია კიდე არის, აი ბევრი პარტიებია ფოთში. თქვენ რომ მოგდაინტერესებთ? იცით მათი ოფისები სად არის? ოცნების ოფისი არის მერიასთან. და სხვა ოფისები მერიის წინ არის ოფისები კიდე. აგრეთვე რაიფსის დემოკრატების ოფისი კიდე არის. მაინტერესებს ნამდვილად. პოლიტიკა არ მაინტერესებს. პარტიები იცით რამდენია? დავიღალეთ, არა. არ მაინტერესებს.